ეხება საცხოვრებელ პირობებს, ხალტუბოში კორპუსები არ არის დამთავრებული, სადარჩები ან პარლამენტარები, ეს ხარჯი დაიფარება ბიუჯეტიდან თუ როგორ არის? დღემდეც ასე იყო, ჩვენ ბატონო, 61 წევრი საქართველოს პარლამენტის 2008-2012 წლის მოწვევის სახელმწიფოს ხარჯზე იყვნენ, პარლამენტი უხდიდა მათ ბინის კირას და ამ მოწვევის პარლამენტსაც ფინანსური რესურსიც უნდა კონდეს გათვალისწინებული, იმიტომ რომ გეუბნები წინა პარლამენტში ასე იყო. ამის წინა პარლამენტში უფრო მეტი 85 კაცი იყო, ვისაც არ ქონდა საბინაო პირობები თბილისში. ქუთაისში ანალოგიური იქნება. მე არ ვიცი ეს პარლამენტი გააგრძელებს თუ არა წალტუბოში კორპუსების შენებლობას, ეს მათი გადასაწყვეტია. რაც შეეხება საცხოვრებელს, უნდა იყოს დაქირავებული, როგორც ჩვენ მოგეთებით ამას.